ვირად დილას გისურვებ, თუმცა რაღა დილას საქართველოსი უკვე კაი მაგალი გაცემებულია. მოკლედ ძალიან ბევრი ტრადიციულად ახლა ნახავს ამ ვიდეო ლაივს. ბევრი მოგვიანებით შემოგვიერთება და უყურებს. დღეს მინდა ვილაპარაკო საკმაოდ ანომალიურ მოვლენაზე ჩვენს ქართულ რეალობაში. დიდი ხანი ვიცი, რომ ჩვენ ფსკერზე მივდივართ, როგორც ერი სახელმწიფო და საზოგადოება. ყველა ეს ალგორითმი, ეს მოცემულობა, მაგრამ ასეთი აშკარა დადასტურება, როგორც ამ ორი დღის წინ მოვისმინე ისეთი ოფიციალური პირისგან, როგორც არის სახელმწიფო უშიშროების სამსახურის უფროსის მოადგილე ვიღაცა ბატიაშვილი, მე ასეთი დადასტურება არ მომისმენია იმ მდგომარეობის, რაშიც ვიმყოფები. ფაქტიურად ამ კაცმა თქვა რა, ანუ დედა აღარ აკავთ. და მოკლედ ახლა რო არ გავაგრძელო ლაპარაკი, ციტირებას გავაკეთებ მისი ნუ გამოსვლიდან, თუ რა ვიცი, ახლა დედა ახლა მაგის ფრაზები სოკრატე და პლატონია გარამღავს კაცმა, ციტირება გაუკეთოს, მაგრამ იმისთვის, რომ ნუ კაცმა გაიგოს რა ვითარებაში ვართ, რაღაცა დონის ანალიზი არის საჭირო, თუნდაც იმ ბრიყვის იქ, რომ ხელისუფლებაში გიზის ხო და მოკლედ ასე თქვა, ასე გამოვიდა, ასე განაცხადა, რომ ჩვენიო დაჭერაო, ჩვენი ანუ ამ საკუთარ ამ ჩვენში გულისხმობს სახელმწიფოს რა. ჩვენი მიზანიო არ არისო ქვეყანაშიო აგენტების დაჭერაო რა. ჩვენი მიზანი არ არისო კონცერტები მოვაწყოთო. თუ არა ისეო, გამოვლენილიო ძალიან ბევრი წერი და აგენტი არისო სახელმწიფოსიო, რომელიცო ძირს უთხრისო ამ საზოგადოებასო, მაგრამო არაო რა, ჩვენო არავის არ ვიჭერთო ამ ტრებს და აგენტებსო და კონცერტს არ ვდგამთო და არ ვაწყობთო. არ ვიცი ახლა ეს რა, ვის გაუწია ამითი კონკურენცია, რომ ტერს და მოღალატეს არანეიტრალებს, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე პირადად დავრჩი შეშფოთებული. არა, შეშფოთებული დაურჩი, იმიტომ რომ რა არის იცი, ასე ადამიანმა თქვას, რომ მე არაფერს არ ვაკეთებ სახელმწიფო პირმა, იმის გულისთვის საკუთარი სამშობლო და სახელმწიფო დავიცვა და ის სახელმწიფოებრიობა დავიცვა, რომლის ვალდებულებაც ამაკ ვემსახურო და ვიყო მის გვერდზე, ეს ხო არ არის რაღაცა მაღაზიის თანამშრომელი, ეს არის სახელმწიფო უშიშროების თანამშრომელი და აცხადებს, რომ მე ვიცი რა ხდება ქვეყანაში, ვინ არის მტერი, ვინ უთხრის ამ საზოგადოებას ძირს, მაგრამ მე არ ვიჭერ ამ ხალხს. არ არის ის ჩვენი ქვეყნის უშიშროების სამსახურის მთავარი ამოცანი. მე ვიცი ახლა სპეციფიური საკითხი არის, მძიმე საკითხი არის, ბევრისთვის შეიძლება რთულად მოსასმენი და გასაგონია და განსაკუთრებით ამ კვირა დილით, მაგრამ სალაპარაკო საკითხი არის, კაცო. სალაპარაკო თემა არის ეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით უსასტიკეს დროში, სადაც მოღალატე გველაპარაკება სახელმწიფო უცხებიდან, რომ და ამ წუთას მოგიყვებით ეგ ვინ არის, მაგრამ ამ ეს მისი გამოთქმა, რომელიც მარტო მას არ ეკუთვნის და იქ არის ლილუაშვილები, იქ არის ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი კადრები, იქ არის ძალიან ბევრი ელემენტი, რომელიც შენ გეუბნება დღეს მისი ენით, რომ ჩემი ქვეყნის მთავარი ამოცანა არ არის ქვეყნის მტრებზე ნადირობა და განეიტრალება. ამას გელაპარაკება შენ სახელმწიფო უშიშროების ერთ-ერთი უმაღლესი პერსონა, მოადგილე გელაპარაკება უშიშროების მინისტრის, რომ მე ვიცი ვინ არის აგენტი, მაგრამ მე არ ვიჭერ. და ვინ არის აგენტი, რა, როგორ ხდება მისი დეფინიცია? ეს არის ადამიანი, რომელიც მუშაობს სხვა ქვეყნის სპეცსამსახურზე და მუშაობს სხვისი ქვეყნის დაზვერვაზე, და დაზვერვა არ არის მარტო საქმიანობა, რომელიც შემოიფარგლება ინფორმაციის გაცვლით და ცენტრზე მიწოდებით, ხო? კონკრეტული ბენეფიტიდან, აგენტი და არ ხვდა, რაღაც კიდე ის და არ ბევრი სორტირება არსებობს თანამშრომლების სპეცსამსახურის, რომელსაც საერთო ჯამში მოისაზრება ამ დომენის ქვეშ აგენტი, ხო, სახელი, ხო?
იმა შეიძლება დაავალონ დესტრუქცია შენი საზოგადოების და ქვეყნის წინააღმდეგ. იმა შეიძლება დაავალონ საბოტაჟი, იმა შეიძლება ძალიან ბევრი რამე დაავალონ. და შენ წარმოიდგინე თურმე სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა და კონკრეტულად ასეთმა მაღალმა იერარქმა იცის, ვინ მუშაობს უცხო ქვეყნის სახელმწიფოში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. როგორ რაღაცაა, იცი? მან იცის ქვეყნის ძირგამომთხრელი საქმიანობით ვინ არის დაკავებული ქვეყანაში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. იმიტომ რომ კონცერტებს არ დგამს. ასეთი როგორ გითხრათ, უარგუმენტო არგუმენტი მოკლებული ყველანაირ გონებრივ მსჯელობას, ყველანაირ რეალურ მსჯელობას. მე ვიწვი რომ არგუმენტი კრიმინალური. აქ ამ ადამიანს რო გაიპრაოს საკუთარ თავი და ვინ არის ეს ალექსანდრე ბატიაშვილი, ალბათ დასვამთ შეკითხვას, ხო? ბევრი იკითხავს ამას, ბევრი დაინტერესდება ამითი, ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც თავს ამხელა უფლებას აძლევს, რომ განაცხადოს, რომ ქვეყანაში მოღალატეების ლეგალიზაციას ახდენს. პირიქით, თურმე, აკვირდება ამ ხალხს. ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ირაკლი ანასანიას ნაპარტიალი და ქართული ოცნების ამონარწყევ გარემოში გაღვივებული ნაზირალა. ან მოკლედ რო ვთქვათ ახლა რა, რო არ გავაკეთოთ დიდი ბელეტრისტიკა ვინ არის, ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ტიპი, რომელმაც ალასანიას პარტიის დაშლის შემდეგ გადმოსახლდა ქართულ ოცნებაში და გააგრძელა ცხოვრება. აი მე მაგალითად გეტყვით, მე ამ კაცით ვიყავი დაინტერესებული, რომელსაც როდესაც ამას თავდაცვის სამინისტროში ჰქონდა შეხება და ასე შემდეგ და ანგრევდა იქ ყველაფერს და როცა დავიწყე ორგანიზაციულად მე ამ კაცის ყოფის წესის შესწავლა რა, აღმოვაჩინე რომ მისი ცოლის სახელზე აკუმულირებულია უამრავი საბანკო ანგარიშები, სადაც არის ძალიან დიდი თანხები განთავსებული. აღმოჩენილია უამრავი ძვირადღირებული მანქანები რამოდენიმე. აღმოჩენილია რამოდენიმე ბინა, მათ შორის რომელსაც აქირავებს ის და იქიდან შემოსავლის წყაროები ჰქონდა. ტოჩკები ჰქონდა რა გაკეთებული. აა როგორც აქვს რა, იქ თავდაცვის მინისტრს ჰქონდა ესეთი რაღაცეები გაკეთებული, იზორიას აზერბაიჯანის თუ ირანის ელჩს ჰქონდა მიქირავებული ბინა და ხარ მე მამტყულებ მაშინ ძმაო მოგადგება და გეტყვის რა, ესეთი მორალია რა მაჩი. ხო იქ აღმოჩნდა რომ ფართები აქვს თურმე გაქირავებული მის ცოლს, ხო სავაჭრო ცენტრები, ფართები და ესეთი რაღაცეები და ну ასეთი ადამიანი რომლის ქონებაც რა თქმა უნდა არალეგალიზირებულია და დაუდასტურებელია სხვას ედავება აგენტობაზე და მამაძაღლობაზე რა. გაოცება შეიძლება. ეს არის ალექსანდრე ბატიაშვილი. ალიოშა ბატიაშვილი, იგივე ალეკო ბატიაშვილი რა. კაცი რომელიც ჯარისკაცებს სმეტანას პარავდა, არაჟანს პარავდა და ალასანიას პარტიაში მიქონდა ჯარისკაცების ლუკმა, ალასანიას პარტიის წევრების გასაძღებად რა. და ეს ჩემზე კარგად არავინ არ იცის, რომ ასე იყო. ვიცნობდი მაგათ პარტიის წევრებს ძალიან კარგად. 2012 წლიდან მქონდა ისეთი ნაცნობობა, რომ რომივე და ნახე ეს სმეტანა დადებული იქ, აიგიო ალეკო მოგვართვაო, აგერ ბატიაშვილიმაო და ну ახლა ხო წარმოგიდგენიათ რა, ჯარს გაყიდის პარტიის გულისთვის და ახლა ასეთი კაცისთვის ცოტა მორალის ყანაირი რაღაცა არის რა. ქურდია რა, ქურდია. მეომრებზე მოპარული ფულით პარტიას აძღებდა და ამით იკავებდა თავის თავს იქ სადაც იყო. ახლა რა მინდა კიდე, ჩემო კარგებო და ჩემო საყვარელო ადამიანებო, რა ვთქვა, როგორც კი დავიწყე მე ამ ადამიანის რა თქვა ლუსტრირება საჯაროთ პრესაში, მე სხვადასხვა ძალიან მაშინ ძალიან აქტიური იყო გაზეთი, ბეჭდავდა ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა ვერან ვერ გვეპასუხებოდა, ამდენი ხანი ყველა შეეძლო, მაგრამ ჩემზე ვინმე რომ დაწეროს არასათანადო ფაქტი, იყო თანამდებობის პირი, დედას უტირებ იმას იმავე გაზეთში მივალ და მოვთხოვოს ვინ სად გამოქმიანებია 1000 და 10000 ისა რა ქვია პუბლიკაცია მიცემული, 1000 მეტი ხო მაინც არა. კაციშვილი ყველა იმალებოდა, ოღონდ რაღაცა არ მომხდარიყო ისეთი რეზონანსული, რომ ამათი საქმიანობა გამომჟღავნებულიყო. და ამას კითხულობდა მთელი საქართველოს რესპუბლიკის მასშტაბით. უბრალოდ არ ჰქონდა პატივისცემა საზოგადოებას, რომ და თავისი რწმენა არ ჰქონდა, რომ აი ესეთი ღალატი როცა გამოჩდება, ამაზე რეაქცია მისცეს. აი ეს იყო მათი ძალა, მტრების ძალა, ჩემო კარგებო და ჩემო ძვირფასო ადამიანებო. ერთადერთი მოხდა ის შავი მოქმედების წესი, საბჭოთა ბინძური კაგების წესი რა, ადამიანების მიგზავნის და მამაძაღლობის. ჩემთან ეს კობაია კობალაძე მოვიდა, ბევრჯერ მომიყოლია რა ამ ნაძირლის შესახებ, პუჩისტის და მამაძაღლის, ხო? აჰა, მაგის ამბებს არ ჩავყვები, ის კიდე სალკეთ სოდვის ბუკეტია რა, თავსო გმირად გვტენის, მაგრამ
პირველი რაც იყო და რაც მთხოვა ეს იყო რომ ალექსანდრე ობატიაშვილიო ჩვენი მეგობარი არისო და ჩვენი ახლობელი მე მეთქარი სანაური თქვენი მეგობარია კოცების აგერი იყო ალასანიას ტრაქში შემძვრალი და ყველა პროჭი გააპრავა 2008 წლის ომის მერე ვინც ნაცემა შეინახეს თავდაცვის სამინისტროში ყველა კრიმინალი და ყველა ცოდვის ჩამდენი ქართული ჯარის და ხალხის და საზოგადოების წინაშე მეტკიდა არაო შენო არიციო მე მეუბნება რა აბა რა არ ვიცი მე მეუთხარი მე თქვა და მე მიუგზავნეო მახაჩაო ესე იგი ეს მახაჩა აი ეს ნაბიჭვარი თავს რო ვეტერანად ქტენის კობაია კობალაძის ტრუსიკის სუნი რა იქ ვეტერანთა სამსახურში მომუშავე ქალს თამარ მოლაშვილს დააძახა რო შენი შვილიო ناشვილები არიო ამას რო კაცი იკადრებს რა იმის განაფელი აღარ უნდა გაგიკვირდეთ მე და იმანო გადმოიბირაო ეს ბატიაშვილი და ახლა ჩვენზე მუშაობს რა გერო ქოცი გახდაო ხო და ბატიაშვილს მინდა მიმართო შეყვერო შე შე ვიღაცა ჯერ კაცი რომ მახაჩას დაირქმავს სახელად მახაზა თუბურეს თუ ტრახაჩა თუ ყლახაჩა ჯერ იმის დედა შევეცი და მერე შენ დედა შევეცი გამიგე თქვენ ერთმანეთის დავერბოვკებულო ყლეებო თქვენ ვის აგენტობაზე უნდა ილაბარაკოთ ქვეყანაში და ვის უნდა მოუთხაროთ ბიჭო ძირი თქვენი დედა შევეცი თქვენი რა თქვენ მართლა ძირ მოსათხრელო დედა მოწყნულებო გული მერე ვარ რა ასეთ რაღაცას ვისმენ თურმე ამან იცი სახელმწიფოში მუშაობს აგენტი ვინ არის ვინ მუშაობს ამ საზოგადოების დასაზიანებლად მაგრამ არაფერს არ აკეთებს გამიგე ტაქტიკა ქონია ამნაირი რა მეტი ხალათი რაღა უნდა იყოს რომ სპეცსამსახურიმა იცის და არაფერს არ აკეთებს სხვათაშორის ესეც არის უმოქმედობის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ფორმა როდესაც სპეცსამსახურიმა იცის რა უნდა გააკეთოს მაგრამ არაფერს არ აკეთებს ეს არის მოქმედების ყველაზე სერიოზული ხალათის ყველაზე სერიოზული ფორმა როდესაც აღჭურვილი ხარ ძალაუფლებით და ვალდებულება კანონის წინაშე ძალაუფლების და არაფერს არ აკეთებს ანალოგიური მოხდა მაშინაც, როდესაც სააკაშვილი ახდენდა რევოლუცია შევარდნაძის დროს, სპეცსამსახურმა იცოდა ყველაფერი და არაფერი არ გააკეთა. ესეც ღალატი იყო, რატო? იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არისო. დღეს რა ხდება? აგერ კაცი გეუბნება, მე ვიცი ვინა ამ ქვეყნის მტერი, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებ. რატო? იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არა, იმისთვის რომ რამე გააკეთოს. აბა იყოს პოლიტიკური ნება ალექსანდრე ბატიაშვილი, ვიღაცის უკანალში რამდენი ღერით მაიზრდება ის რო აქ დათვლილი იმას კბილებით აიღებს. ახა ფაქტია რა ამათი ქონება მდიდრდება ესენი სერიოზულად ფინანსურად ძლიერდებიან ამათი შესაძლებლობები აღწევს საქართველოსი რაღაცა საოცარ კოლოსალურ სიმაღლეებს ეკონომიკურ ფინანსურ სიმაღლეებს ხალხი უბედურდება რატო და ის უცხო ქვეყანა შენ ქვეყანაში რო მოდის ისე კი არ მოდის მე აგენტი ვარ და მოვდივარ ის ყიდულობს უძრავ ქონება შენს ქვეყანაში იძენს სამართლებრივი სტატუსს და მერე გისახლდება იქ და ახდენ შენ ქვეყანაზე მონიტორინგს. აი როგორი რაღაცა ხდება. და ეს თურმე იცის ამან, მაგრამ არაფერს არ აკეთებს და კონცერტებს არ აწყობს. რაღა კონცერტი უნდა დადგა უშიშროების მინისტრის მოადგილე ხარ შენ დედა შევეცი ალექსანდრე ბატიაშვილს მიმართავ აკეთარ რა. კაც რომელსაც წესიერ სახელმწიფოში ორბათს არ ჩააბარებდნენ, სხვადასხვა ბატებზე არ მინდა შეურაცხყოფა თქვა, იმიტომ რომ ერთ დროს ისტორიულად ბატებმა რომი გადაარჩინეს და ქცევას. და ბატები საკმაოდ გონიერი ფრინველები არიან. ეს ვინ არის ეს იდიოტი რა? როგორ შეიძლება ამას სახელმწიფო ანდო, სახელმწიფო უშიშროება ანდო? მე ჩემო კარგებო, ვიცი ამაზე მომისმენია უშიშროების მოხსენებები პარლამენტში როცა კეთდებოდა და თქვენ მონამორჩილს ჰქონდა იმის საშუალება რომ დასწრებოდა იქ ამ განხილებს, სანამდე მქონდა ამის საშუალება და მიშვებდნენ, მერე საშვი არ დაუშვეს. ქვევით მერე ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენდი, იმიტომ რომ თურმე იქ რო კითხვებს უსვამდი იმ დახურულ შეხვედრაზე, ხო, ეს მათთვის პრობლემა იყო და იქ თავმოყრილი მაშინ სალომე ზურაბიშვილი 2018 წელი იყო ეს თავმოყრილი ეს ნაძირლები ყველა ერთად, ესენი ერთად კლუბნიკა რაც ჰქონდათ გაკეთებული, გრძელობდნენ და იცინოდნენ და ხარხარებდნენ. და მტკივნეული იყო ეს მარტო ჩემთვის. ჩემთვის და ჩემნაირი ადამიანებისთვის და რა გინდათ რა, რა ვიცი, რა უნდა კანტორად იყო ჩვეულებრივი ქცეული, დაწყებული პარლამენტის და მთელი ამათი სახელმწიფოებრიობა არის თიხის ფეხებზე მდგარი კუშეტკა და მეტი არაფერი. რა რაზე არის საუბარი და რაზე არის ლაპარაკი? ხა
თუ ვინმე ნორმალურიაო, როგორ უნდა თქვა, იმ უშიშროების სამსახურში ბევრი ბევრი გამოვადა, მე თვითონ შენ ყველას ლანძღავ. თუ ყველას კი არ ლანძღავ, მაგრამ ასეთ ღალატს რო გაიგონებ, იმაზე кайს მთქმელი ქვეყნის მტერია და წარმონაწილე ამ უბედურების. ახლა გავრცელდა ეს უშიშროების ფაილები და ყველაფერთან ერთად რო კითხულობ, კიდე გულსატკელი რა არის, იცით? როგორი კადრები ყავთ მიღებული ამ უშიშროების სამინისტროში? ახლა ხო გააკეთეს ამგენმა უშიშროების აკადემია და რაღაცა ის ჯერ ვინ ეყოლებათ იქ ლექტორებად მიწვეული წარმომიდგენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვინ ყავთ ახლა ამ ფაილებს რო უყურებ რა, კარფურის დაცვის თანამშრომელი. განათლება მისი ნოლი, გამოცდილება მხოლოდ კარფურში ყარაულად ყოფნა. მე კი არ ვამცირებ კარფურის თანამშრომელი. ყოველას თავის მისია სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში და ის ის უსაფრთხოებად ითვლება გარკვეული ეკონომიკური ბიზნესის. მაგასაც თავისი ცოდნა უნდა წესიერ ქვეყანაში ვერსად ვერ დაიწყებ მუშაობას, თუ შესაბამისი კომპეტენცია არ აქვს დაგროვებული, მაგრამ რა უნდა ბიჭო კარფურის დაცვის თანამშრომელი სახელმწიფო უშიშროებაში? მაგრამ ამათი გაგებით უნდა, რატო უნდა, იცი? ადამიანი, რომელიც სახელმწიფოებრივად არის გაზრდილი, რომელსაც გავლილი აქვს უშიშროების აკადემია და იცის თუნდაც რას ნიშნავს და რას ემსახურება ოპერატიული თვალთვალი ადამიანზე, როგორი სანქციების შემდეგ ხდება ადამიანზე ოპერატიული აკიდება, მიცვალთვალება, მიყურადება, ტექნიკური საშუალებების გამოყენება, იმას ეს გააზრებული აქვს მთელი თავისი ცნობიერებით, იმას ეს ნასწავლი აქვს მეცნიერულ დონეზე და ის თავის მორალში სუფთაა, რომ ემსახურება სამშობლოს და არა ვიღაცას. მაგრამ როდესაც შენ გადმოიყვანე კარფულის დაცვის თანამშრომელი და მიაჯაჭვე შენ სისტემას, რომელიც ცნობიერად არ არის იმ საქმესთან ახლოს, რომელსაც აკეთებს, ხო? იმას შენ იოლად ეუბნები, წადი და უთვალთვალე ვიღაცის ლოგინში რა ხდება, ასწავლე ის როგორ ხდება ტექნიკური საქმე იდეის გარეშე. და всё, იმან არიცის, მე იმან არიცის, როგორ მოუბრუნდეს საქმეს და იმას გონია, რომ შეიძლება იმას გონია, რომ სწორ საქმეს აკეთებს და უბანში მე გაგაშლის, აგერ ფურცეს და მე უშიშროების თანამშრომელი ვარ, ძმო. ა მანქანა ვერ დააყენე? მე რა ამას აქ იმ ადგილზე დაყენების უბრალოდ ბასლაინში სხვა რაღაცა მანქანამ რო გაიერო, შეიძლება ჯარიმა, მაგრამ ამას აქ ძმაო გავლისუფლება, იმიტომ ოპერატიულ ზადანიაზე მიდის ბიჭი და ხელს ნუ შეუშლი. აი რა გვაქცევს? აი რა გუყავს? და გუყავს ის, რომ აგერ ფაქტი რა, ჩვენი რეალობისა იზორიამ თავისი დებილად გასაღებული ძმა ვიღაცა დედამოწყნული კიტა იზოლია გვეუბნება გიჟს მისცა ოპერატიული ცნობა, რომ ვიღაცა პოლიციის თანამშრომელს რო გაეჩერებიან და ეჯარიმებია ქუჩაში, აეწია ეს ოპერატიული ცნობა და ენახებია, რომ უშიშროების თანამშრომელი ვარ და ხელი არ შემიშალო ჩემი ღონისძიების გატარებაში. არის რეალობაში ასეთი ცნობა, არსებობს ასეთი რეალია, მაგრამ რა უნდა და ამას იზორიას ძმის ხელში, რომელიც არანაირად სტრუქტურული უცხების თანამშრომელი არის, ხო? ერთადერთი მიზანი ამ ეგრეთ წოდებული სიკეთის გამოყენებისა და უпростоრად პრივილეგიისა იყო ის, რომ იყო იზორიას ძმა. მткиვა. ასეთი რაღაცეები რო ხდება, მე მткиვა და ზუსტად ასეთმა რაღაცეებმა ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, ის იქამდე მიგვიყვანა ჩვენ აქამდე, რომ კაცი გვეუბნება უშიშროების მინისტრის მოადგილე, ჩვენი მიზანი არაა აგენტების დაჭერა. ჩვენი მიზანი არ არის იმ ხალხის მოსპობა, რომელიც საქართველოს სიძლიერეს უთხრის, ძირს ანადგურებს, ალპობს და ნუ ძირავს. ჩვენ ამას გვეუბნებიან უკვე ოფიციალურად და ძალიან მალე ჩვენ გვეტყვიან, რომ ჩვენ ზედმეტი ვართ ჩვენს ქვეყანაში. მე მითხრეს მაგალითად რა, გამარჯობა ჩემო კარგო, ყველას მივესალმები. მე მითხრეს, რომ შენ ხელს გვიშლი რა ჩვენი გაღწნელების კეთებაში და ალექი და წადი რა ქვეყნიდან რა. უამრავ ადამიანსაც ასე ეტყვიან. მე 5 წლის წინ მითხრეს ეს. გამაგებიეს თავდასხმით კვლელობის მცდელობით. და აღდი გითხრათ რა, შიშისთვის კი არ დამიტოვებია ჩემი სამშობლო. იმითო დამიტოვე ჩემი სამშობლო. ბევრი სიმართლე მელაპარაკა, რომ ბევრ გაუთვითცნობიერებელ ადამიანს, რომელიც ექცევა ამათი პროპაგანდის ქვეშ რა, კონოდა რეალური ცდომა სიმართლეზე, რომელიც იმედის ტელევიზიით არ გადმოიცემა და არ გადმოიცემა რუსთავი ორით. ეს იყო ჩემი ბრძოლის მოტივი. აა ესენი მოგწამლავენ და მეორე დილას გადმოვა ეს კუზანოვა და გადმოვა ეს დინი ბადურაშვილი და გადმოვა ეს მეტრაკი ანრიჯოხაძე და გადმოგე აი ლაპარაკებს ხალხი მერე არის როგორი კაბა ეცვა და ნინის როგორი ნიფხავი შარვალი ეცვა. ეს გახდება საზოგადოების განხილვის თემა და რა ის რეალურად რა მდგომარეობაში ვიმყოფებ. ვინ გაპატიებს შენ ნებისმიერ რაშენებულ ქვეყანაში, ვინ გაპატიებს რომელიმე სახელმწიფო მოხელეს აპატიებენ იმას, რომ თქვას, რომ მე ვიცი აგენტის ადგილს, მაგრამ მე იმას ხელს არ ვკიდებ.
გამორიცხულია ხალხო, გამორიცხულია ხალხო. ისეთი სახელმწიფო მოხელე ინკვიზიციის ცეცხლზე დაიწება თანამდებობრივად, რომელიც ხალხს ეტყვის მე შენ ღალატობ პირში. რა ბედი უნდა კონდეს ქართულ ოცნებას ამ ყველაფრის მერე, რომელიც ასეთ უპასუხისმგებლო ხელისუფლებას გტენის, რომელიც გეუბნება მე შენი, მე ვიცი ღალატი სად ხდება, მაგრამ მე ხელს არ ვკიდებ. მე ბევრჯერ გავიმეორებ ამას რა. მე ბევრჯერ გავიმეორებ. ერთადერთი ძალა ქართული ოცნების არის ის, რომ არ გააჩნია საზოგადოებას შემეცნების უნარი საკუთარი უსაფრთხოების რა, საკუთარი ზალის არ ის არ გააჩნია შეგრძნების უნარი რა. აი ეს მინდა მე რომ ვილაპარაკო, ეს მინდა ამაზე, მე მინდა რომ ძალიან დიდი საზოგადოებრივი განხილვები მოვაწო, იქნებდა გამოფხიზლეთ ხალხო, იქნებდა მიუხვდეთ რაშია საქმე. ეს არის უსაფრთხოება, ჩვენი უსაფრთხოება, ქართული უსაფრთხოება, ყველაზე სუსტი კავკასიაში, ყველაზე ყველაზე უმაქნისი, ყველაზე ყველაზე მდარე. აი სომხეთს რომ მოუნდეს დღეს 2 საათში თბილისში იქნება თავის შეერაღებული ძალები. სომხეთი, რომელიც მიწასთან გაასწორა აზერბაიჯანმა. და დანარჩენი რა თქვა, ხა თურქეთს ჩვენ ვერ გავუმკლავდებით, ვერანაირად რუსეთზე ლაპარაკი ზედმეტი არის. ეს ხდება ქვეყანაში, სადაც თავდაცვის მინისტრს 8 შვილი ყავს და 1 შვილი სამხედრო სავალდებულო სამსახურში არ არის ნამყოფი. პატრიოტიზმის დეფიციტია. ესეთი რაღაცა ხდება მაშინ, როდესაც პოლიციის რაღაცნაირად გამხდარი, არ ვიცი, პოლკოვნიკი ვიცე, უცებ ახტება წოდებას, ჯერ ერთი ესეთი გადმოხტომა არ შეიძლება მოხდეს და უცებ შეერაღებულ ძალებში პოლიციელი, ვისიც ვიცე პოლკოვნიკი, ხდება ბრიგადის გენერალი, ვიღაცა ლელა ჩიქოვანი, რომელსაც ბანკების მეშვეობით დაყიდი აქ დაზალოგებული ქონება. და რომელსაც უნდა მისი შვილი, რომელიც კარიერულად გამოზარდა, ჯარში არ ყოლია, ამერიკაში გაეშვა სამხედრო ატაშედ, მაგრამ სამხედროში არ იყო ამზაყური და ესეთი ფიქცია არ დაუშვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ სანქციებამდე. მე არ ვლაპარაკობ რომელი ქვეყანა კარგია, ცუდია, მეგობრულია და არსებობს რაღაცა სახელმწიფოებრივი ფორმები, რომელიც უნდა იქნას დაცული და რომელსაც უნდა სცეს სახელმწიფო ინსტიტუციამ ატივი, იმიტომ რომ სახელმწიფოში თუ მართავს ყველაფერს განსაკუთრებით წესრიგს და კანონს კონსტიტუცია, მაშინ იქ არჩება ადგილი ბანდების საკეთილდღეოდ. მაგრამ საქართველოში კონსტიტუციას ისეცვლიან, როგორც ტუალეტის ქაღალდისვებენ უკანალში და ეს მოედანი რჩება ამ ნაზირლებს და ეს გარემო არის ხელში მოქცეული ამ ნაზირლების და გვიმტკიცებენ, რომ ღალატი, რომელიც მოედინება ამათგან, ეს არის ნორმალური და ეს არის ჩვეულებრივი ფაქტორი და ჩვეულებრივი შემთხვევა. ძიმეა სათქმელად, მაგრამ ამას თუ დღეს შენ არ დაინახავ, ამაზე შენ თუ დღეს რეაქცია არ გექნება. აბა რაზე გექნება რეაქცია? აბა რაზე გექნება შეხედულება? იმაზე, რომ სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა მოაგროვოს ტროლაჟი, ტროლაჟი აგიხსნით რა არის, ადამიანები კომბერ კომპიუტერებთან დაждდეს და დღეში ლიმიტირებული კომენტარები წეროს არასასურველი ადამიანების გვერდებზე, იქნებიან ეს ნაცები, იქნებიან ეს პროლიბერასტული საზოგადოება, თუ იქნებიან თუნდაც ჩემნაირი ადამიანები, რომ რამენაირად ის ადამიანები, ვინც უსმენს და მიილტვის სიმართლისკენ, არ შეექმნეს იმის განცდა, რომ ქვეყანაში შეიძლება არსებობს ალტერნატიული სიმართლე და რეალობა. თუ ასე არის ეს და თუ ვინმე ძმაო სხვა პატრიოტიზმი აწუხებს, ხო? მაშინ რატო ხდება? მაშინ სხვანაირად რა. მე არ ვიცი ახლა აქედან, ახლა მისმენს, არ მისმენს, ალბათ მომისმენს, ალბათ ელენას მიუტანენ. კოცების ერთ-ერთი ის არის რა, მოტრფიალე ტიპი, ვიღაცა მასტერი. მე არ ვიცი ამ ბიჭის სახელი ვინა და სხვადასხვა რატომღაც შინაგანი განცდა, მაგრამ ცუდი კაცი არ უნდა იყოს ბუნებრივად. ნუ შეიძლება ადამიანი არის, მაგრამ ნუ სისტემა მოიტანა გახადა რა, ამათი თაყვანის მცემელი და არა აქ იმის უნარი, რომ ან სარგებელს ღებულობს, მაგრამ თვითონ შინაგანად ამჯერა, რომ ცუდი პიროვნება შეიძლება იყოს რა. და გამოაქვეყნა სურათი ამ ასახში შესულ კაცზე, არაფერს არ ვიტყვი და ახალგაზრდა გოგონა ლეიტენანტის წოდებით სამხედრო ფორმაში და სამხედრო პოლიცია აწერია ბეჯზე და ულოცავს რაღაცა კეთილსინდისიერი მოვალეობებისთვის შესრულებულ იმას, რა ქვია, მედალს თუ ჯილდოს. გავაკეთე კომენტარი სხვანაირად, ნუ ძირითადად არ ვაკეთებ არსად კომენტარებს, გავაკეთე კომენტარი.
რო შენ სადიყავი ახალგაზრდა კაცო, მე უთხარი რა, ალბათ პარიში რეპს მღეროდი მაშინ, იმიტომ სამხედრო სავალდებულო შენ არ აგაქო. ნამსახური, იმიტომ ყველა ვინ საქართველოს მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია ჩემთვის ცნობილია მეტნაკლებად, იმიტომ ორგანიზაციულად ამ ჯარის წესებს მე უდექი და ვიცი ვინ სად რა ბაზაზია ნამსახური. უმრავლეს შემთხვევაში ეს ყველაფერი ვიცი. შენო რა ბოროტულად რაში გჭირდებაო ამნაირ რაღაცების გაკეთება, რო ასეთ კომენტარებს, ესე იგი კითხვა თუ დაუსვი კაც, რომ შენ სადიყავი, რატომ არ ქონდა სურვილი გემსახურა ჯარში, ხო? როდესაც შენ გამოდიხარ და საზოგადოებასთან ლაპარაკობ და ვიღაცას ულოცავ რაღაცა წარმატებებს, ხო? სამხედრო წარმატებებს, ხო? ეს ყოფილა ჩაჯინება და ვიღაცის რაღაც. არა, არა, შემოგარგო. მე უხსენი, რომ პირველი თუ აქ საერთოდ ადამიანს წარმოდგენა, რომ რა არის სამხედრო პოლიცია, ხო? ესა ძალიან სპეციფიური დანაყოფ, მე დღეს უსაფრთხოებაზე ვსაუბრობ. სამხედრო პოლიციაში, რომ სამხედრო მოსამსახურე მიდის, იმას უნდა კონდეს ჯარის ყველა ინსტანცია მოთელილი სახეობების და გვარეობების მიხედვით. რომ იმან შეძლოს ჯარისკაცის ქმედებაში და ზოგადად იმ რუტინაში, რასაც ქვია შეერაღებულ ძალებში მსახური, დანახვა პრობლემის და იმ პრობლემაში კიდე დანაშაულის, რომ ამის ინსპექტირება და სანქცირება მოახდინოს. ბიჭო, რა გააკეთა ამნაირი ჯერ ერთი ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა გოგომ? სად მიიღო ჯერ ლეიტენანტის წოდება, მე არ ვიცი და ნაკლებად მეეჭვება, რომ ადამიანმა ასე მარტივად სამხედრო პოლიციაში ამ წოდებით შეძლოს მსახური, ხო? და მერე მეორე დაისვა, ხო, ეს შეკითხვა, რომ ბუნებრივია, რომ რა გააკეთა ამნაირი ამ ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა, რა განსაკუთრებული სამსახურეობრივი ვალდებულებები შეასრულა, კეთილდღეობდა, რომ მედალი მიიღო მინისტრისგან, ამ ჩიქოვანისგან, რომელიც ესეც ალასანიას ნარწყევში გამოზრდილი ვიღაცა ნაბოზვარი უზით დღეს თავდაცვის მინისტრად. ბუნებრივია რა ეს შეკითხვები დაისმევა და მე რა თქმა უნდა ეს კომენტარის წაშალა. ეს არის პასუხი კოცების პროპაგანდიზმის და ეს არის კოცებთან დაახლოებული ტიპების პასუხი. თუ არ იცით რას ეხები, ჯობიანო შეეხებით რა. თუ ინვესტვის კეთილდღეობის და წარმატების მილოცვა გინდათ, გააკეთეთ პირანში რა. ჩვენ ნუდა გვაყლევებთ. ვისაც შეხება გვაქვს ამ სამყაროსთან, ამ ურთულეს გამოწვევებთან, რასაც ქვია ქვეყნის უსაფრთხოება, ნუ დამაჯერებთ, რომ რაღაცა ყველაფერი კარგად ხდება და ივენთათ ნუ აქციეთ, ბიჭო, ქვეყნის უსაფრთხოება რა. 8 მარტის დღე რო არის ქალებს რო ულოცავენ და დედების დღე რო არის რო ყველა დედას უნდა მიულოცო, არ არის რა. შეერაღებულ ძალებში ფორმაციები, დაწინაურებები, ცუდად დაწინაურებულებო თქვენ, დაწინაურებები, მილოცვები, ესე არ ხდება, ესე არ არის და ივენთებად ნუ აქციეთ ეს ყველაფერი. თუ არა გამოგვივიდა კაცი და გვეუბნება, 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 რომ მე ვიცი სად ზის აგენტი და გარუჩი არ ვაკეთებ ამაზე რეაქციას რა. რა ვქნათ, ესე იგი შეკითხვა მინდა დაუსვა იმ ბატიაშვილს, იმ უშიშროების მინისტრის მოადგილეს, რომელიც აცხადებს, რომ მე ვიცი სად არის აგენტი, მაგრამ ჩვენი დაჭერა სახელმწიფოსი მის თავარამოცანას არ წარმოადგენს. ანუ შენ იცი შეერაღებულ ძალებში აგენტი ვინ არის, მაგრამ შენ იმას არაკავებ, ხო? შენ იმას საშუალებას აძლევ, მოაგროვოს ინფორმაცია ჩვენი ქვეყნის შეერაღებული ძალების პოზიციების, მდგომარეობის, შიდა რესურსების, სუსტი წერტილების, საბრძოლო მზადყოფნის შესახებ, გადასცეს მტერს, შენ ეს იცი და შენ ამაზე არაფერს არაკეთებ? აი ესეთი ლეგიტიმური შეკითხვა, მე საქართველოს მოქალაქე ვარ, შენ დედა შევეცი ალექსანდრე ბატიაშვილო, მე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე, ვეტერანი. შენ შეიძლება არ მთვლიდე ვეტერანად, არც საქართველოს მოქალაქეთ, მაგრამ ბიჭო, ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ეს ასე არ არის, ხო? და გისვამ კითხვას, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ ამაზე რეაქცია რატო არ აგაქვს? მაშინ იმაზე დიდი მოღალატე, რომელიც შენ ხარ და შენი გუნდია და შენი მომყვანია, შენი რეკომენდაციის მომცემელია, არსებობს ვინმე? არ არსებობს. მთელი გუნდი თქვენ ბიძინა ივანიშვილისეული მოღალატეები ხართ, მტრები ხართ. თქვენ ადამიანს აი ესე რა ლობიოს რო სინჯავენ, ისე უსინჯავთ პოლიტიკურ გემოვნებას და თუ თქვენს ჩეიკაში არზის უტყნავთ დედის ტრაქს. ეს არის რეალობა, ეს არის ის მწარე რეალობა, რასაც ჩვენ ქართველები გაურბივართ. არ უნდა გავექცეთ ქართველებო ჩვენ ამას, არ უნდა ვემალებოდეთ ჩვენ ყოფას გეუბნებით. ჩვენ ეს მძიმე მდგომარეობამდე მიგვიყვანს, მოგსპობს, მოგდაგავს და გაგვანადგურებს.
დანარჩენი აგერ ახართ თქვენ, აგერ არის ის რეალობა, რაშიდაც ცხოვრობთ და გადაწყვიტეთ სად გინდა ცხოვრება. გამოფხიზლდით. ამათი ურა პატრიოტიზმი კოჩების, რომლებიც მოიაზრება იმაში, რომ აი ნებისმიერ ქვეყანას დაუდგებით, ძმაო, წინ, ოღონდ ჩვენ სახელმწიფოს არავინ არ შეეხოს, ოღონდ ჩვენ თავზე არ გადაგვიაროს, თუ მე ამერიკა ვინ ჩემი ფეხებია, გადაულეთ ჩვენ თავზე, ჩვენ კოცები ვართ, როცა შენ ქვეყნის გმირად იზრდები. აი ესეთი ლაიტ მოტივები რო აქვს რა, მონა უძახეს და დაუბადებულ ვარ რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. აი ესეთ ბელეტრისტულ უადგილო შედარებებს რო ახდენენ. თქვენ მონების სტატუსი, ვინ მოგცათ მონების სტატუსი? მონა შეიძლება ძალად იყოს დამორჩილებული და იმას ღირსება კონდეს. თქვენ სადა გაქვთ ღირსება? თქვენ სადა გაქვთ სინდისი, სადა გაქვთ ნამუსი, სადა გაქვთ? თქვენ მონები კი არა, თქვენ ნახართ ამებები, ერთუჯრედიანი ცხოველური წარმონაქმნის არსებები ხართ თქვენ. აი ეს არის რეალობა. ძალაუფლებაზე უზომოდ შეყვარებული ნაძირლები, რომლებსაც თქვენ გგონიათ, რომ ეს ნორმალურია. და როგორ მე სულ ლაპარაკობ იმაზე, როგორი უნდა იყოს საზოგადოება. ეს რო განაცხადა ბატიაშვილმა, ბატიაშვილის ცოლს, ბატიაშვილის შვილს, ბატიაშვილის დედას, ბატიაშვილის მამას იმ საზოგადოებაში, სადაც ცხოვრობს, შვიდად გავლის უნარი არ უნდა კონდეს. აი რამდენი ირინა, რამდენი გადაგიხადესო? აი მეტი შენი დედის მუტელი მოვთხარ, რამდენი დავით ნემსაძეს არავინ არაფერი არ გადაუხადა რა. აი ირინა, წადი და ბატიაშვილის ცოლს მოკითხე. უამრავი კარტები რო აქვს, სადაც უზარმაზარი ანგარიშები დებს, სადაც უზარმაზარი ქონება დებს, სადაც სახლებია, რომელსაც აქირავებს, სადაც მანქანებია ძვირადღირებული მიღებული. იმას მოკითხე, რამდენი გადაუხადეს ქვეყნის და სამშობლოს ღარაჩი, ირინა. აი ეგ არის სიმართლე. მე ახლა ამ იდიოტს კი არ უნდა ვეპასუხებოდე, ეს ჩემზე კი არ მოქმედებს, მაგრამ რა არის იცი, გული მткиვა რატო. აი ამ ამაში უხდის სახელმწიფო უშიშროება ამ ნაძირალას ფულს, რომ შემოვიდეს და ესეთი ნარატივი გააავრცელოს რა. რა უნდა გადამიხადონ? შედედა მოთხრულო, ქვეყანა დავტოვე, თავზე დამესხით, ლამის მომკლეს, მამა გარდამეცვალა, გასვენებაში არ ვიყავ, მოსული და მე უნდა გადამიხადონ კიდე? აი ვიცი. თუ აი რას გეტყვი იცი? მოდი ასე გავაკეთოთ რა. ხო ბატიაშვილზე ვლაპარაკო. ავდგეთ, გამოიტანოს ბატიაშვილმა მისი ქონება. გამოიტანოს მისი ქონება, დადოს საჯაროდ, ლუსტრაციით და მერე მოძებნეთ ჩემი ქონება და თუ ერთი ლარის ქონებაც იპოვით. მამაპაპისეული სახლი მაგ ერთი სოფელში და ნუ ახლა ის ჩემი შენაძენ ქონება და არ იცვლება რა. სხვის ჯიბეს თვლიო, მე მეუბნება და ხო, ჯერ ერთი შევადაროთ რა ჩემი და ბატიაშვილის ქონება და მერე მეორე რა ხდება, იცი? აი იმ შეკითხვაზე სხვის ჯიბეს რო უთვლი რა. როდესაც ადამიანი მოდის სახელმწიფო პირად, ამხელა პირად, ხო, მისი ქონება უნდა იყოს ფილტრირებული და ლუსტრირებული რა. ეს არის ვალდებულება დემოკრატიული პროცესის, იმიტომ რომ საზოგადოებას არ გაუჩნდეს ეჭვი, რომ მას რამის პარავ. და როდესაც ესეთ მოღალატეობრივ განცხადებებს აკეთებ და შენ ანგარიშზე ძალიან დიდი ქონება ტრიალებს, მანქანების, პირადი ბინების, რა ვიცი, მიწების, სავაჭრო ცენტრების სახით, ხო, მაშინ ჩდება ესეთი განცდა, რომ ეს ღალატის ფასად არის გაკეთებული. ხო, აი ეს არის რა, სხვის ჯიბეს კი არ ვთვლი. ჩემი ქვეყნის უშიშროების მინისტრის მოადგილის ჯიბეს ვთვლი რა და მე ვალდებული ვარ ესე იყოს, იმიტომ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ასე არის. აქ როგორ არის იცი? ერთი, ხო გიყვართ ამერიკული დემოკრატია? ხო გინდათ რომ იცხოვროთ საზოგადოების სიმაღლეებზე, კონდეთ ისეთი ხელფასები, პენსიები, დაფასება, შეგრძნება სამოქალაქო მდგომარეობა თქვენი კეთილდღეობის რა? გადახედეთ რა ხდება ადამიანებს, რომლებსაც ხელი წაუწდებოდა ესეთ რაღაცებზე, ხო? კარგავდნენ ყველაფერს, იმ ქონებას, რომელიც ლეგალურად და არალეგალურად დაუდასტურებელი ჰქონდა. და მე გეკითხები შენ, როდესაც ქვეყანაში 200 ლარია პენსია და ვეტერინი 7-დან 100 ლარამდე გაზარდეს და იმასაც არაძლევენ, თუ რაღაცა ვითომ ეგრეთ წოდებული მუშაობა დაიწყო, რატომ უნდა კონდეს ბადიაშვილს ამხელა შემოსავალი რა?
რატო უნდა კონდეს? რისი გულისთვის უნდა კონდეს ან საიდან უნდა კონდეს? მარტივად ისმის ეს შეკითხვა რა. და ესეთ შეკითხვას რო არ ვსვამთ ჩვენ ქართველები რა, ჩვენ მდგომარეობაში, ხო? იმიტომ არის რომ მე პრემიერ მინისტრის პენსიონერ მამას აღმოაჩნდება 30000 ევრო იმისთვის რომ ჩარტერი დაიქირაოს და ასე შემდეგ. და მე ბატიაშვილი მოგადგება და გეტყვის იმის კონებას თუ არ თვლი, ჩემ კონებას რატო თვლი? მეც ხო ჩვეულებრივ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და მეც ერთ-ერთი ტიპი ვარ, რომელიც ბიუჯეტს ჯარჯარცვავს. ნორმალურია, ხო? იმიტომ სხვაზე არა გაქვს პრეტენზია და ჩემზე გაქვს პრეტენზია. აა, ესეთია თქვენი მორალი? მამა. მე კარგად ვცხოვრობ. სხვა სხვისი არ მინდა. მოდი, მოდი. წადი, წადი, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებ. მე კარგად ვცხოვრობ და სხვისი არ მინდა. მე არ ვიცი ახლა. ამ ხო აი ესეთ მე ამას ნამდვილი გითხრათ აი ამ ფრაზის შემდეგ, რა ვიცი, ვერ მივიჩნევ რაღაცა ეთლა დაალაგებულ ტიპად, იმიტომ მე კარგად ვცხოვრობ, სხვისი არ მინდა. ხო დაიკეთე ჯიგარო შენღობეში და იყავი შენღობეში და გააგრძელე შენღობეში ცხოვრება და რა ვიცი ახლა. მე არ მაქვს შენზე ლაპარაკი კონკრეტულად, რაც გინდა ისქენი. რა ხდებაო? თინათინ უნდა უყურო ამ ბლოგს თუმცა თავიდან რომ გაიგო რა ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ დღეს სახელმწიფო უშიშროების მინისტრის მოადგილის განცხადებაზე, რომელმაც თქვა რომ აგენტები იცის ვინ არის და არიჭეს ქვეყანაში. აი ესეთი რაღაც, ამ ასეთ რაღაცაზე ლაპარაკობთ. თქვენ შეგიძლიათ მაგ თემაზე არი ლაპარაკოთ, არ გქონდეთ განს და არ გქონდეთ ურთიერთობა მაგს? მე მაქვს, მე სერიოზული პროტესტი მაქვს, რომ ამ ყველაფერთან მიმართებაში მქონდეს რეაქცია და ვაძლევ კიდევაც კაცო რეაქციაზე. აი ყოველას თავისი საქმე აქვს რა, მე მაქვს ჩემი საქმე და ამ საქმეს ვემსახურები. ვсё, ამის თქვა მინდო და მე და მე ვფიქრობ, რომ პატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო დღევანდელი გამოსვლა და ბატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო ამხელა ეთერის დათმობა და ზოგადად შევხედოთ რა და ზოგადად დავინახოთ კიდე რამდენი გამოხმაურება ექნება ამ ასეთ მოღალატეობრივი პოლიტიკის გაგრძელებას ქვეყანაში რა. არასერიოზულია ეს, არის ტანდემური ღალატი, ეს არის ხიდის ჩატეხვა ჩვენი ქვეყნის საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისთვის. იყავით ძალიან ფრთხილად. იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ დღეს თქვენ გეუბნებიან, რომ ეს არის ლეგალური ღალატი რა. ემსახურების ქვეყანასაც გინდა თქვენ არ დაგიჭერენ იმისთვის, რომ მოღალატე ხართ რა. აი ესეთი რეალია დადგა ჩვენს ყოფაში რა. მე ყოველას მოუწოდებ, ვინც ნახავს ამ ვიდეო ბლოგს, ვინც მოგვიანებით შეხედავს, ვინც ახლა უყურებს, რომ გამოიწეროს ჩემი ვიდეო არხი. მე ამათ მიზან მიმართულად ვებრძვი, ამათ წინააღმდეგ ვიბრძვი მთელი რესურსით. მე სხვა რესურსი არ გამაჩნია თუ არა იმისა ვილაპარაკო სიმართლე, ამიტომ ერთადერთი შესაძლებლობა რაც მაქვს იმისი, რომ მოუწოდო ხალხს იყვნენ მიდრეკილი სიმართლის მიმართ. ანუ გამოიწერეთ გლობალურად, ვინ შეხედავთ, ეს იქნება ერთადერთი ძალა იმისი, რომ ამათ პროპაგანდას გავცეთ პასუხი. მე სხვა შესაძლებლობები არ გამაჩნია. გამაჩნია მხოლოდ ეს შესაძლებლობები. სიმართლით გავანადგურო ამათი პროპაგანდონისტური უბედურება რა. ეს ირინა, მოკლედ ბევრი თავისუფალი დრო მაქვს. იმხელა თავისუფალი დრო მაქვს ირინა, იმხელა თავისუფალი დრო მაქვს, რომ შენ ყოველშოი შემთხვევაში და შენაირებს ჩემი ქვეყნის ღალატში ხელი შეგიშალოთ რა. თუ არა დამიჯერე რა, გაცილებით დაკავებული ვარ ვიდრე შენ, ეს შეიძლება წარმოგიდგინოს და შენაირი ადამიანები დემოკრატიულ სამყაროში, კაპიტალისტურ სამყაროში, სადაც ყველაფერი აწყობილია დროზე, ხო? 1 საათი ვერ გაძლებენ ყველანაირ რესურსის გარეშე. არა, მე ჩემი ქვეყანა მიყვარს და ამიტომ ძალიან ბევრ დროს გამოვნახავ იმისთვის, რომ შენაერ მოღალატეებს ხელი შეუშალო ბატიაშვილის ტოტალური ღალატის მიერ გაправებაში რა. აი ამას გავაკეთებ ნამდვილად რა. ხო ინახარ, ირინახარ თუ რას ირიცხარ რა, ჩემთვის ერთი საერთოდ არც მაგი არა ხარ, შენ ხარ ტროლი, რომელსაც მინიჭებული აქვს სახელი და აუცილებს ნარატივებს. ამიტომ
მე ვიცი რა თქვენი ქარხნის პრინციპი და ამ ტროლების ქარხნის პრინციპში რას ემსახურებით, რა საქმეს აკეთებთ, ეს ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. სამწუხაროდ რომ ამაში მიდის ქვეყნის რესურსები და ფული მიდის ამაში სერიოზული, კაცო, ხალხის ფული მიდის, გაჭირვებული ხალხის ფული მიდის ამ ყველაფერში და ამიტომ მიაქციეთ ამ ყველაფერს ყურადღება და ნუ დაუთმოთ რა თქვენ სამშობლოს სხვას რა. დავასრულეთ ჩემი ვიდეო გამოსვლა. გისურვებთ ყველას 7 კვირადილას და იყავით ფხიზლად იმისთვის, რომ თქვენი სამშობლო არ გახდეს სხვისი სამშობლო. გმადლობთ.